ცნობილია ნაციონალური მოძრაობის პარტიული სია. საჯარო საკანონმდებლო ორგანოში მოსახვედრად პარტიის 15 წევრი იბრძოლებს, მათ შორის ორი მოქმედი დეპუტატია. პროპორციული სიის პირველი ნომერი ლევან ვარშალომიძეა, შემდეგი რიგითობა კი ასეთია: პეტრე ზამბახიძე, გია აბულაძე, გიორგი დიესამიძე, ელგუჯა ბაგრატიონი, ასმა დიესამიძე, ნინო ჯინჯარაძე, ლაშა კილაბერია, ქენან კახიძე, პაატა აცინბა, ნუგზარ ამაღლობელი, რაულ თავართკილაძე, მამული სურმანიძე, რევას ხარაძი და გელა დეკანაძე. სიის სამი წევრი, გია აბულაძე, ელგუჯა ბაგრატიონი და ნინო ჯინჯარაძე პარალელურად მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები არიან, რომლებიც ბათუმის 68-ე, 69-ე და 70-ე ოლქებში იყრიან კენჭს. 2012 წლის მოწვევის საჭარის უმაღლეს საბჭოდან ახალ სიაში მხოლოდ ორი კანდიდატი, პეტრე ზამბახიძე და ასმა დიესამიძე მოხვდნენ. ჩვენი გუნდი, ვისთანაც ერთად ვაპირებთ ყველა პრობლემის გადაწყვეტას და რაც მთავარია, რეგიონს დაუბრუნოთ ის სიძლიერე, რომელიც ჰქონდა 4 წლის წინ. ეს 4 წელი გაჩერება ყველასთვის საკმარისია. ჩვენ მზად ვართ, ჩვენ გუნდთან ერთად ავამოქმედოთ მთელი აჯანყება. ეს სია და სწორედ ის წარმატება, რომელსაც ჩვენ ზუსტად 30 დღეში მივახცევთ ხალხის ხარდაჭერით, იქნება იმის გარანტი, რომ შეიცვლება რეგიონი, განვითარდება წინწავა და ყველა ის გაჩერებული პროექტი ამუშავდება, რომელიც ხალხს დაასაქმებს და მისცემს გასაქანს რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობას.